მასთ, ქერი, დამტკიცებულია სავალდებულო ტრანზიტი მხოლოდ არჩევნების დღემდე იმოქმედებს. პროექტი პარლამენტმა დღეს მესამე მოსმენით 103 ხმით დააკანონა. ყველა მაუწყებლის ტრანზიტის ვალდებულება საკაბელოებმა არჩევნების დღის გამოცხადებიდან ერთი დღის განმავლობაში უნდა შეასრულონ. საპარლამენტო ოპოზიციის და არასამთავრობო სექტორის პრეტენზიები მასკერის ვადებთან დაკავშირებით მართლმა პარტიამ არ გაიზიარა. ამ მოწვევის პარლამენტს დღეს ბოლოს ხდომა ჰქონდა. Savaldebulo tranziti უკვე დაკანონებულია. მასთ ქერი ოფიციალურად წინა საარჩევნო კამპანიის პერიოდში 60 დღის განმავლობაში ამოქმედდება. მესამე მოსმენით პარლამენტმა საარჩევნო კოდექსში ცვლილებები ოპოზიციის გარეშე შეიტანა. ყველა საკითხთან დაკავშირებით, რომელზეც ჰქონდა საუბარი არასამთავრობო ორგანიზაციებთან, საბოლოო შეთანხმებები მიღწეულია. ეს შეეხება ტელეკომპანია კავკასიის საკითხს, ეს შეეხება საკითხს დაკავშირებულ პროცედურებთან, როდის რა ვადებში უნდა უზრუნო კოსმოსამზადებელი სამუშაოების ჩატარება საკაბელომ იმისთვის, რომ დროულად გაუშვას თავისი ეთერით. სწორედ ვადები დარჩა შეუთანხმებელი მართველ გუნდსა და ოპოზიციას შორის. უმცირესობა დღეს მასთ ქერის მოქმედების 60-დღიანი ვადის კიდევ 20 დღით გაზრდას, ხმების დათვლისა და შედეგების ოფიციალურად გამოქვეყნებამდე ითხოვდა. აი ვისი გეშინიათ, რომ არჩევნების დღეს და არჩევნების მერეც იყოს მის გავსი რეტრანსლაცია. რატო გეშინიათ ამის? ნამდვილად ვერ დაგვიმდებით, რომ ახლა ლამპიონებზე სიმღერას დავიწყებ, მაგრამ მინდა თქვა, რომ ბატონ ლევანსაც მოუწოდებს, რომ ნუ გეშინიათ ბატონ ლევან, არაფერი აქ ისეთი არ არის, ან რაც ან ლოგიკას იყოს მოკლებული, ან რაიმე ფორმით საფრთხეს ქმნიდეს. მე მართლა მეშინია იმის, რაც შეიძლება ამ ქვეყანაში მოხდეს არჩევნების შემდგომ პერიოდში, და ერთ-ერთი მადესტაბილიზირებელი ფაქტორი შეიძლება მართლა გახდეს ის, რომ ადამიანები, რომლებიც სხვადასხვა ალტერნატიულ ინფორმაციას იღებენ, უცებ ერთ მხარეს უკეტავ. პარლამენტის ბოლოს ხდომის ბოლო გადაწყვეტილებით ყველა ტელევიზიის ტრანზიტი საკაბელო მაუწყებლებმა არჩევნების დანიშვნიდან ერთ დღეში უნდა უზრუნველყონ. მათ ეს ვალდებულება საარჩევნო კამპანიის დასრულებისთანავე ეხსნებათ. ყველა სატელევიზიო არხი დარჩება ისე, როგორც არის დღეს. არსად არაფერი არ მოხდება ისე, რომ თითქოს უცებ ჩვენი საზოგადოება აღმოჩნდება საინფორმაციო ვაკუუმში. განხილვა მასთ ქერის პრინციპთან დაკავშირებით პარლამენტში თითქმის 3 თვის განმავლობაში მიმდინარეობდა. მოთხოვნა სავალდებულო ტრანზიტის შესახებ ჯერ არასამთავრობო და მედია ორგანიზაციები აყენებდნენ, შემდეგ კი ინიციატივა თავად მართველმა გუნდმა შეიტანა და საბოლოოდ დაამტკიცა კიდეც.